მოსამართლე თამარ მახარობლიძემ მითხრა, რომ საქმე და სასამართლო პროცესი დახურულია, ამიტომ მე მიუხედავად იმისა, რომ მაქვს დაზარალებული სტატუსი, სხდომაზე ვერ შევძლებდი დასწრებას. ჩემთვის ეს ძალიან უცნაურია, ახლა იურიდიულ ასპექტებს არ მქონს ჩემი ადვოკატი, რა იყო ამის მიზეზი. მე დღეს აქ მოვედი, რომ გავცნობოდი საქმის მიმდინარეობას. დღეს არის ასებითი განხილვის პირველი სასამართლო სხდომა და ბუნებრივია ძალიან საინტერესოა დეტალები. რატომ არის ეს სასამართლო სხდომა დახურული? რა აქვს დასამალი? დასამალი აქვს ის, რომ რეალურად ამ საქმეში მტკიცებულებები არ არსებობს. ეს შენობა, რომელსაც თქვენ უყურებთ და წარწერა აქვს მას საქალაქო სასამართლო, რეალურად არის ივანიშვილის სახელობის თეატრი, თოჯინების თეატრი, სადაც ეს თოჯინები ასრულებენ სხვადასხვა როლს და თამაშობენ ძალიან უნიჭო სპექტაკლს. და საქმის მასალები, აი მე თქვენ მოგიტანით, ახლა რა არის ჩემი საქმის მასალები? არის უზარმაზარი დასტა. უზარმაზარი დასტა. ეს მხოლოდ ნაწილია ჩემი საქმის მასალების. შეგიძლიათ გაეცნოთ, დაგიგებთ. აი ნამიკაშე. მადლობა. ცარიელი ფურცლებია გურამ. რა არის? ცარიელი ფურცლებია. მართლა აი თქვენ ეს არის საქმის მასალები. ასეთია საქმიანი. ანუ არაფერი არ არის საქმეში? აი მე თავის ვისურვებდი, რომ საქმეში არსებული ფურცლები რაღაცა კეთილშობილური მიზნებისთვის გამოიყენონ. იმიტომ რომ აი როგორც მაყურებელი ახლა ხედავთ და თქვენც ხედავთ, ცარიელი ფურცლებია საქმეში. არის აღიარებითი ჩვენება, ჩემს საქმეზე დაკავებული სპეცრაზმელი აღიარებს, რომ თავს დამესხა. ის უკვე იმყოფებოდა პატიმრობაში, როცა ეს აღიარებითი ჩვენება მისცა ადმინისტრაციულ სასჯელს იხდიდა ციხეში. და უეცრად მოუნდა რომ ეღიარებინა. აღიარებითი ჩვენება ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ მე როგორც დაზარალებულმა და ჟურნალისტმა საერთოდ არ ვიცი რა გარემოებებში, რა პირობებში, რა ვითარებაში მიიღო გამოძიება აღიარებითი ჩვენება. ეს იყო ზეწოლა, მოსყიდვა, რაზეც არსებობს ინფორმაცია თუ სხვა მექანიზმები. ციხეში ყოფნა ადამიანმა როგორ აღიარა ჩემზე თავდასხმა. ან დღემდე არ გაქვს ის განცდა, რომ ნამდვილად ეს ადამიანი, ან მანამდე რატო არ თქვა? მე ამ საქმეში ვარ ხარე, ვარ დაზარალებული, მაგრამ მე ყოველთვის მახსოვს, რომ ვარ ჟურნალისტი. მე არ მჭირდება უაზრო მსხვერპლი, არ მჭირდება იმ ადამიანის დასჯა, რომელიც შესაძლოა ჩემს საქმეში საერთოდ არ ფიგურირებდეს, თუმცა რა თქმა უნდა შორს ვარ იმას რისგან, რომ მთიანი ანგელოსია. შეიძლება მას სხვა საქმეებზე ქონდეს ძალიან მძიმე დანაშაულები ჩადენილი, მაგრამ დღეს არსებული აი ამ ცარიელი ფურცლებით, რაც საქმეში დევს, ანუ საქმის ეგრეთ წოდებული მასალებით, მე როგორც პირველ რიგში ჟურნალისტი ვერ ვწმუნდები, რომ მტკიცებულებები არსებობს ამ საქმეში, რომელიც დაადასტურებდა ჩემზე თავდამსხმელის ვინაობას და მის ბრალეულობას. საქმეში ეს არ დასტურდება. ოჯახის წევრებს აქვს ეჭვი გურამ, როგორც ახლობლებს, რომ ეს ნამდვილად ის ადამიანი არ არის, აღნაგობითაც ვერ ამსგავსება ოჯახის ახლობლები. ოჯახის ახლობლები, ოჯახის წევრები, მეზობლები ამბობენ, რომ ვიდეოში არსებული სპეცრაზმელი ფიზიკური მონაცემებით არ ემთხვევა იმ პირს, გურამ გოგა კირკიტაძეს, რომელიც ჩემზე თავდასხმის ბრალდებით ახლა გისოსებში. ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზა არ არის ჩატარებული? საქმის მასალები, ძირითადი რაზეც ეხება ეს თვითონ საიდუმლო, ასე ვთქვათ, გამოძიება, არის აღიარებითი ჩვენება და მიმოწერა პროკურატურასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის.